აჭარული, რაჭული, აფხაზური, ქართული და მრავალი სხვა ქართული ფოლკლორი სინთეზური ნაზავი ერთი მეორის მიყოლებით ცვლიდა ერთმანეთს. სცენაზე დანთებული ცეცხლი დარბაზსაც მალევე გადაედო და აპლოდისმენტები და ხმამაღალი შეძახილები გაისმა. გაბრიელ ეპისკოპოსის სახელობის სამრევლო სკოლის მოსწავლეების მიერ შესრულებულმა ქართულმა ხალხურმა ცეკვებმა სტუმრად მოწვეულ სასულიერო პირთა და მშობელთა მოწონება დაიმსახურა. Choreograf Sopoglons, ბავშვებთან მუშაობაში ჩადებული დიდი შრომისა და ენერგიისთვის მადლობა გადაუხადეს. დღეს ჰქონდა შემაჯამებელი ღონისძიება და ბავშვებმა წარმოადგინეს თავისი თავი. კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით და რა ვიცი, იმედია კიდევ ჩავატარებთ ესეც ღონისძიებებს და გავახარებთ ბავშვებს. მოხერხდა რომ ჩატარდა ერთგვარი საანგარიშო კონცერტი ჩვენი მოსავლების მონაწილეობით და როგორც ნახეთ ეს იყო მრავალფეროვანი შეძლების და გვარად ეცადეთ რომ კარგად წარმოჩენილი იყო ბავშვების ნიჭიერება და ასევე მასწავლებლის შემოქმედება. ღონისძიების დასასრულს სამრევლო სკოლის დამფუძნებელმა მამამათემ დარბაზ სიტყვით მიმართა და ქართული ხალხური ფოლკლორის მნიშვნელობასა და ტრადიციების შენახვაზე ისაუბრა. ქართული სიმღერა, ქართული ცეკვა, საერთოდ ქართული ხალხური ხელოვნება ოდიდგან იყო ქართული კაცის სულის ნაწილი. ამან ბევრწილად განაპირობა, რომ ქართველი გადარჩა და დღემდე მოვიდა. ასე რომ ბავშვების აღზრდას, მომავალთაობის აღზრდას ამ სულის კვეთებით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მსგავსი სახის ტრადიციული და ლამაზი ღონისძიების გამართვას გაბრიელ ეპისკოპოსის სამრევლო სკოლა სამომავლოთაც კვლავ გააგრძელებს.